ესე ჯილდოს. თბილისში ეგრეთწოდებულ აფრიკის დასახლებაში მდებარე ბანკის ყოფილი შენობა დევნილების საკუთრებაში გადავიდა. შესაბამისი დოკუმენტები მათ ლტოლულთა მინისტრმა გადასცა. ბინა 34 ოჯახს დაუკანონდა. დევნილები ამ შენობაში მრავალი წლის განმავლობაში ცხოვრობენ. ახლა მათ საშუალება აქვთ ჩამოაყალიბონ ამხანაგობა და სხვადასხვა საკითხის მოსაგვარებლად მერიას ან ლტოლულთა სამინისტროს მიმართონ. პრეზიდენტის განკარგულების საფუძველზე დაუკანონდათ 800 მეტრ შენობაში ცხოვრებ დევნილებს. აფხაზეთში დაბრუნებამდე ეს მათი იქნება, მერეც მათი იქნება, შეუძლიათ გაასვისონ, გაყიდონ და გადასახადისგანაც თავისუფლები არიან, ნახავარია. 34 ოჯახი გავახარეთ დღეს და ბევრი ოჯახი ელოდება კიდე ამას და ყველა ოჯახთან მივალთ და ჩემი ხელით დავარიგებ. რაც დევნილები გავხდით, იმის შემდეგ სულ აქ ცხოვრობთ. რა თქმა უნდა, ეს საჩუქარია ჩვენთვის ძალიან. ქვეხარია არ მოველოდით და ასმოულოდნად მოხდა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობელია.